სამშვიდობის ტელეკომპანია რიონის პირდაპირ ეთერშია დღის ამბების სპეციალური გამოშვება, რომელსაც ჩვენი შემოქმედებითი გუნდი და მე, გეგი ნემსიწვერიძე წარმოგიდგენთ. ყოველ დღე ჩვენ გავგაცნობთ დღის ყველაზე მნიშვნელოვან თემებს COVID-19-თან დაკავშირებით. საგანგებო მდგომარეობა აღარ მოქმედებს, თუმცა შეზღუდვების ნაწილი ისევ ძალაში რჩება. კანონი 91 ხმით პარლამენტმა დაამტკიცა. საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებები ოპოზიციის მიერ უკვე შეფასდა როგორც ანტიკონსტიტუციური. ოპოზიციას ეთანხმება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც, საიამ კანონი საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივრა. როინა-ტივი და ზაზა იმნაძე დეტალებით. 91 ხმით დამტკიცებული კანონი მთავრობას საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშე შეზღუდვების დაწესების უფლებას 15 ივლისამდე აძლევს. სადაო და ანტიკონსტიტუციურად მიჩნეული საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებები პანდემიას უკავშირდება. ხელი შეუწყეთ იმას, რომ მართლ გუნდს, ხელისუფლებას, მთავრობას ჰქონდეს ვერკეტები საკანონმდებლო დონეზე დარეგულირებული, რომ საგანგებო მდგომარეობის გარეშე მართოს კრიზისული სიტუაცია, ოპოზიციას სურს საგანგებო მდგომარეობით ჩაშალოს საკონსტიტუციო პროცესი. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ცვლილებები კონსტიტუციასთან შეუთავსებელია, რადგან რიგი კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვაზეა საუბარი. თავდაპირველად უმრავლესობა რეგულაციის მიღებას განუსაზღვრელი ვადით აპირებდა, თუმცა ოპოზიციის აქტიურობის შემდეგ საბოლოო ვადად 15 ივლისი განისაზღვრა. უმძიმესი სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური კრიზისიდან მოსახლეობის ყურადღება ბუნებრივად გადავიდა პანდემიის მოგერიებაზე. მეორე ეს არის ის მიზნობრივი ხარჯები, რომლებიც გამოაგზავნა დასავლეთთან, მაგრამ საქართველოს მთავრობა რა თქმა უნდა არამიზნობრივად გამოიყენებს, იმიტომ რომ ის კორუმპირებულია და მესამე ეს არის ადამიანის უფლებების შეზღუდვა, რომელიც რა თქმა უნდა ანტიკონსტიტუციურია და ბოლო მაგალითი თუნდაც ეს რაც მიიღო საქართველოს პარლამენტმა, ეგრეთ წოდებულმა ნოტარიუსმა საქართველოს მთავრობის, რომ დაუდგინა საქართველოს მთავრობას გააკეთოს ნებისმიერი რამ, რაც მას მოესურვება, დააკეთოს ნებისმიერი სოფელი, ნებისმიერი ქალაქი და მიიღოს ნებისმიერი გადაწყვეტილება და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ თუმცა ისევ ევროპული საქართველოს ჩვენი ფრაქციის წევრების ძალისხმევა 15 ივლისი ეს არ იქნებოდა ეს თარიღი, ეს იქნებოდა განუსაზღვრელი რაოდენობით. ბუნებრივია ეს რა თქმა უნდა ანტიკონსტიტუციურია. პანდემიამ ძალიან კარგად გვაჩვენა, რომ მათმა არაეფექტურმა მმართველობამ მიიყვანა ქვეყანა და ქართული ოჯახი ფაქტურად შიმშილის ზღვარზე და ნაცვლად იმისა, რომ ისინი ზრუნავდნენ და გეგმა შეიმუშავებდნენ თუ როგორ და რანაირად უშველონ ადამიანებს და ეკონომიკური მდგომარეობა როგორ წამოწიონ, პირიქით კიდე იმაზე ზრუნავდნენ, როგორ გაიხანგრძლონ ხელისუფლებაში ყოფნა და მიიღენ ანტიკონსტიტუციური კანონი, შეუზღუდენ ადამიანს სიტყვის გამოხატვის თავისუფლება, შეუზღუდენ შეკრების თავისუფლება, რაც სრულიად ანტიკონსტიტუციურია და არ ვეთანხმებით ამ ყველაფერს. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ საზოგადოებრივი ჯანდაცვის შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებები დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივრა. საია ჩანაწერის არაკონსტიტუციურად ცნობას ითხოვს. საკონსტიტუციო სარჩელი დღეს იქნა შეტანილი საკონსტიტუციო სასამართლოში. მინდა აღვნიშნო, რომ სამწუხაროდ საქართველოს პარლამენტმა არ გაიზიარა არაერთი ორგანიზაციის და მათ შორის არც ჩვენი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მოწოდება იმის შესახებ, რომ არ შეეტანა ინიცირებული ცვლილებები საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ საქართველოს კანონში. საკარანტინო ღონისძიებები მოიცავს მიმოსვლის თავისუფლების, საკუთრების უფლების, შრომის უფლების, მეწარმეობის უფლების, ნორმატიული აქტებით დადგენილისაგან განსხვავებულ მოწესრიგებას. სადაო ნორმების მიხედვით საქართველოს პარლამენტი საქართველოს მთავრობაზე უფლებამოსილების დელეგირებას ახდენს დელეგირებული უფლებამოსილების საფუძველზე. საქართველოს მთავრობას ან მთავრობის მიერ დადგენილ სამინისტროს საკარანტინო ღონისძიებების განსაზღვრის უფლებამოსილება ეძლევა. კანონ პროექტის თანახმად ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშე საკარანტინო ღონისძიებების, მათ შორის ეკონომიკური საქმიანობის, თავშეყრის, შრომის და სხვა უფლებების შეზღუდვა შესაძლებელია დროებით 15 ივლისამდე. რისთვის დაიხარჯა 50,000 ლარი და რა არ მოსწონს ოპოზიციას? ქუთაისი ქალაქია, რატომ იწუნებენ ამ სლოგანს ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები და რას პასუხობს იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი ატეხილ აჟიოტაჟს.
მირზოსიაშვილი და მირზა კუჯუხიძე არკვევდნენ დეტალებს. ქუთაისის საკრებულოს ოპოზიციური ფრაქციის თავმჯდომარე ქუთაისის ახალ ტურისტულ სლოგანს აკრიტიკებს. გიგა შუშანიას თქმით, იმერეთის ტურიზმის ცენტრი ერთ წელში 700.000 ლარს ხარჯავს, ხოლო სლოგანი, რომლის შემუშავებაც 50.000 ლარი დაჯდა, სრულიად აცდენილია ტურიზმის საჭიროებებს და არაფრის მთქმელია. აი მე მინდა განახოთ რა დავტოვეთ 2012 წელს ქუთაისის სლოგანი იყო ქუთაისი საპარლამენტო დედაქალაქი და 8 წლის თავზე ისე მოაქცია ამ ქალაქის საქმე ქართულმა აუცლებამ რომ 50.000 ლარის დახარჯვა დაჭირდათ იმისათვის რომ აი ეს შავ-თეთრი გაუგებარი სლოგანი და დაუმტკიცებენ საზოგადოებას რომ ქუთაისი თურმე ქალაქი ყოფილა. ეს შრიფტიც მოპარულია საბჭოთა პერიოდში გამომავალი გაზეთ ქუთაისიდან და ამაში თურმე გადაიხადეს 50.000 ლარი. შეუძლებელია და ეს ნიშნავს რომ ესენი ფიქრობენ რომ თურმე უცხოელი ტურისტები გამოიქცევიან ეხა ქუთაისში რომ გაიგებენ რომ ქუთაისი ქალაქია. ეს არის ამ ქალაქის შეურაცხყოფა, ეს ნიშნავს რომ ორგანიზაცია რომელიც ჩემს უკანაა და 700.000 ლარს ხარჯავს წელიწადში საერთოდ ვერ ერკვევა ამ პრობლემებში აბსოლუტურად აცდენილია ტურიზმის საჭიროებებს, თუნდაც ამას ადასტურებს ის რომ ეხლა როდესაც გიძებზე 300 ლარიან დახმარებას ვერ ღებულობენ, გაჩერებულია ტურიზმი 60.000 ლარს ხარჯავენ 20 გიდის გადამზადებაში, ანუ ერთი გიდის გადამზადება ორდღიანი ტრეინინგი უჯდება 3.000 ლარი, მაშინ როდესაც უნივერსიტეტში სტუდენტი სწავლება ერთი წელი ღირს 2.200 ლარი. ახალი სლოგანი კითხვის ნიშანს უტოვებს ერთ-ერთი ტურისტული კომპანიის ტურ ოპერატორს არჩილ გეგენავას. მისი განმარტებით ქუთაისი უბრალოდ ქალაქზე გაცილებით მეტია და დამაკნინებელია ის სიტყვები, რაც გარკვეული დროის მანძილზე ქუთაისის სლოგანად უნდა იქცეს. ძალიან ბევრი კითხვები გაჩნდა თვითონ სლოგანზე. ქუთაისი ქალაქია. მთელი ჩემი ცხოვრება ვიღაცას უმტკიცებ, რომ ქუთაისი ქალაქი კი არა, ქალაქზე მეტი არის და ამ შემთხვევაში პირიქით ვაკნინებთ, რომ კი ქუთაისი ქალაქია. ვიღაცას ამას ვეუბნებით. მიუხედავად იმისა, რომ ამ ბრენდს და ამ სლოგანს ჩაშლა აქვს და კონცეპტუალურად ძალიან მაგარია და მომწონს, მაგრამ ამ კონცეპტუალური მაგრობის მორგება მნიშვნელოვან სლოგანზე აუცილებელი იქნება დასაფიქრებელია რა. მე მქონდა ასეთი იდეა, ეს უცებ რაც მომაფიქრდა, რომ უფრო ჩვენი რო გავხადოთ ქუთაისი და ვიღაცამ ტურისტი იქნება, ადგილობრივი იქნება, რომ აღიქვას ეს ბრენდი და რაღაცა ქუთაისი ჩემი ქალაქია და ამ ჩემში იგულისხმება ყველა, მუსიკოსიც, ხელოვანიც, ჟურნალისტიც, მოქალაქეც ქუთაისის, სტუმარიც და შესაბამისად ამ კონცეფციას არ არღვევს ქუთაისი ჩემი ქალაქია რო იყოს და ჩემში მარტო აჩი გეგენავა არ იგულისხმება თქვენც და ყველა ნებისმიერი შეიძლება პოსტერს როცა ნახავს რაღაცა საინტერესო იქნება. ერთ-ერთი ტურისტული კომპანიის გიდი დავით ფოცხვერაშვილი ამბობს, რომ ქუთაისი უძველესი და ისტორიული ქალაქია და სიტყვები, რომელიც სლოგანშია, კიდევ სამწერტილს საჭიროებს, რადგან სათქმელი ქუთაისის შესახებ გაცილებით მეტია. პირველად რო გაჩნდა ეგრევე ეგეთი სლოგანი ქუთაისი ქალაქია, თავიდანვე რავი, ქუთაისი რო ქალაქია, ალბათ იცით უკვე 3500 წელია, რადგანაც ქუთაისი შედის ევროპის ალბათ 5 უძველეს ქალაქებს შორის და თავიდანვე უარყოფითად არის განწყობილი რა. თან ეს ტერმინი არის მტკიცებულებით ფორმაშია და ღებულობ რომ მარტო ქუთაისი ქალაქია, ეგეთი რა სლოგანიდან. შემდეგ როგორც გაიხსნა ეს თემა და როგორც გავგიმარტეს, თოლია გაგზელება ამ სლოგანს, თვითონ სლოგანში ალბათ იგულისხმება, რომ ქუთაისი ქალაქია, შემდეგ უნდა იყოს 3 წერტილი რა. რადგანაც ქუთაისი არის იგივე მედიას ქალაქი, აიეტის ქალაქი, ოქროსაწმისის, იგივე შემდეგ პირველი დედაქალაქი ბაგრატის, დავით აღმაშენებლის, იგივე ისტორიის, ცისფერყანწელების თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ტერმინს ჭირდებოდა ჩემი აზრით უფრო გავრცობა. იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი ტატო ლილუაშვილი ჩვენთან საუბარში განმარტავს, რომ ბრენდ პლატფორმაზე მუშაობა 1 წელი გაგრძელდა. კორონავირუსიდან გამომდინარე პრეზენტაციის გაკეთება ვერ მოხერხდა, თუმცა უახლოეს მომავალში იგეგმება და ის მოსაზრება, რომ სლოგანი არაფრის მთქმელია მალევე გაქარწყლდება. ტატო ლილუაშვილი გიდებთან დაკავშირებულ განცხადებასაც ეხმიანება. 2019 წელს დავიწყეთ და 2019 წელს დავასრულეთ ამ პროგრამაზე ბრენდ პლატფორმაზე მუშაობა და ალბათ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რომ საზოგადოებისთვის არ გახდა საშუალება გავეკეთებია პრეზენტაცია ამ ჩვენი სლოგანის და ბრენდის. უახლოეს პერიოდში ვეგმოთ გავაკეთოთ ბრენდის პრეზენტაცია და ის მithმა მოთქმა რაღაც ქუთაისი ქალაქზე უფრო მეტია, რა თქმა უნდა, ცალსახად
გაქარწყლდება, იმიტომ რომ ჩვენი სლოგანი შუაში იხლიჩება, ეს არის ქუთაისი ქალაქია შუაში გაახლეჩილი და შინით შუაში მოთავსდება ის სიტყვები, რაც არის ქუთაისის რის ქალაქიც არის. ეს შეიძლება იყოს სიყვარულის, ღიმილის, სითბოსი, ისტორიის და მედიას ქალაქი ქუთაისი. მოგახსენებთ ამ საკითხს, ეს არის პირდაპირ მითითება, რომ ქუთაისის ტურიზმის ცენტრმა დაარღვიოს კანონი და მისი გამოყოფილი ბიუჯეტიდან მიმართოს ისეთ მიზნობრიობაზე, როგორიც არის ან გიდების სუბსიდირება და ან პენსიონერებისთვის წამლების დახმარება. ეს არის აშკარად აცდენა კანონის წინააღმდეგობაში. იმერეთის ტურიზმის ცენტრის ინიციატივით ქუთაისის ბრენდინგი და მისი განვითარების მოკლებადიანი სტრატეგია შემუშავდა. შესაბამისად, ქუთაისის ტურიზმის განვითარების სტრატეგია, ლოგო და სლოგანი აქვს. მიზანია ქუთაისი მოხვდეს საქართველოში აუცილებლად სანახავ 5 ადგილს შორის და იმერეთი პოტენციურმა ვიზიტორებმა კარგად დაინახონ როგორც შიდა, ისე საერთაშორისო ტურისტულ რუკაზე. ახალ ტურისტულ სლოგანზე კომპანია Millennial Hub-მა იმუშავა და ჯამში 50,000 ლარი გაიხარჯა. ქვეწარმავლები და ანტისანიტარია. ეს ქუთაისში ლაღიძის ქუჩის 3 ნომერში არსებული ტერიტორიის რეალობაა. ამ ყველაფერს კი მოსახლეობა უკვე დიდი ხანია აპროტესტებს, თუმცა უშედეგოდ. ამჯერად მათ დახმარების თხოვნით ტელეკომპანია Rion's მომართეს. ვინ არის პასუხისმგებელი საფრთხის ქვეშ მყოფი მოსახლეობის წინაშე მედი ზოსიაშვილი და მირზა კუჯოხიძე დეტალებით. ნაკრძალი მართლა კი არის. შესანიშნავი ფილმი გადაიღება, ბორცვები კარგია, სცენარის საფარი კარგია, სამარედაქციის შენობის ასეთი მხარე ქეგავს იმას ნაომარს. ქუთაისში მელიტონ ლაღიძის ქუჩის 3 ნომერში წლების წინ სათამაშო მოედანი და გამწვანებული ტერიტორია იყო. თუმცა დრომ ყველაფერი შეცვალა და ახლა ეს ადგილი ბალახებმა დაფარა. ქვეწარმავლებთან და ანტისანიტარიასთან ბრძოლა ადგილობრივებს საკუთარი ძალებით უწევთ. სადაც ახლა ჩვენ მივჩვენებთ ბურდებსა და ეს სახლიდან გამოტანილი ნარჩენები რომელიც არის, ხო უნდა გაეტანათ ის მიწა, აქ დაყარეს ადგილზე. მე არ ვიცი, აქ შესანიშნავი სტადიონი ქონდა ჩვენ გაკეთებული, კალადურისა და ფეხბურთის. უფროსების და ახალგაზრდობის გამოვდიოდი. აი ქუჩა, ახლა რომ ერთი გაკეთდა, მეორე გაკეთდა, სამგზის დაწესებულებები, სახლები აშენდა. მანქანები პარკინგი არც ერთ არ აქვს, არც ერთ სახლს არ აქვს პარკინგი. თუ ჩვენ პრივატიზაციის საკითხთან დაკავშირებით გადახედავენ კიდე და მოგცემენ ნებართვას და უფლებას, აი პატარა ტერიტორიას ჩვენ ავითვისებთ, არავით არის, ის არ დაგჭირდება, თვითონ მოვიყვანეთ. 10 მანქანა ნაგავი გავიტანეთ აქედან, 10 მანქანა ნაგავი. ახლა ისეთი საშინელი მდგომარეობაა, ხარს ყველაფერი ზაფხული მოდის, ბავშვებს გასაქანი არ აქვს, რაღაცას ერთობლივად ახლა მერის შესაბამის სამსახურება ის მითხრობს, რომ კერძო საკუთრება ჩვენი არ არის. ის კერძო საკუთრებას მერი ისა, როგორ არ არის. ლაღიძის ქუჩის მაცხოვრებლებმა ანტისანიტარია და ტერიტორიის მოუვლელობა სხვადასხვა ფორმით რამდენჯერმე გააპროტესტეს. თუმცა დღის ამბების გადამღებ ჯგუფთან თავიანთი მოთხოვნები და წუხილი კიდევ ერთხელ დააფიქსირეს. მოსახლეობა განმარტავს, რომ ქალაქის თვითმმართველობისგან მიწოდებული დოკუმენტაციის მიხედვით ლაღიძის 3 ნომერში არსებული ტერიტორია კერძო მესაკუთრის დაქვემდებარებაშია. ისინი მერიისგან კერძო მფლობელის დავალდებულებას ითხოვენ, რათა მეპატრონემ კუთვნილ ტერიტორიას მოუაროს. 12 წელია არსებული მდგომარეობა, თქვენ თვითონაც კარგად ხედავთ, რა მდგომარეობა არის, ქვეწარმავლებით, ბაყაყებით, სავსე არის ეს ტერიტორია მთლიანად, მეპატრონეს ვერ უკავშირდებით ვერანაირად. იმ შემთხვევაში თუ კი არ გამოჩნდება მეპატრონე და არ აიღებს მოვლა პატრონობას საკუთარ თავზე და არ გაწმინდავს ამ ტერიტორიას, მთელი ქუჩა და ის ბინა, რომელიც წინ მდებარეობს, ჩამოვალთ მოსახლეობა, დავკეტავთ გზას, ცენტრალურ გზას, რომელიც ქალაქს უკავშირდება და ის შემდეგ იმედია ქუთაისის მერია და მოიძიებს ჰავა და მეპატრონეს მოვა და უზრუნველყოფენ ამ ტერიტორიის გაწმენდას. ხედავთ ნაგავი სხვა ქუჩებიდან რომ არის დაგროვილი ხო, მე ყველა მოიტანს და მიაყრის ხოლმე ჭმელის ნარჩენებსაც, საამშენებლო მასალის ნარჩენებსაც და ამბროზია ვრცელდება და ეს ამბროზია ბავშვებზე ცუდად მოქმედებს, ალერგიას იწვევს. ჩემი შვილები აქ გაეზარნენ და ჩემი თაობის კიდე ვინც ცხოვრობს აქ, მაგრამ უკვე შვილიშვილებისთვის აღარ არის სივრცე, რომ ბავშვებმა გაერთონ და სივრცეს და გართობას კიდე არ დავეძებთ. ეს ამბროზია და ჭუჭყი და ჰაერის დაბინძურება, იცით როგორ მოქმედებს ბავშვების ჯანმრთელობაზე და თუ კი დაგვეხმარებიან და მოგვაქცევენ ყურადღებას,
სასიამოვნო იქნება და კარგი იქნება და მადლობელები დაგჭირებით. უქიმერიონის მაჟორიტარი დეპუტატისთვის პრობლემა ცნობილია. როგორც საკრებულოს პრეს-ცენტრში განგვიცხადეს, ტერიტორია ბალახებისგან ერთხელ უკვე გაწმინდეს. თუმცა ბერკეტი, რომ კერძო მეპატრონე დაავალდებულონ, არ აქვთ. ქუთაისის მერიაში საკითხთან დაკავშირებით პასუხის მიღება ვერ შევძელით. ადგილობრივი მოსახლეობის მიერ მოძიებული ინფორმაციით, სავარაუდო მეპატრონე რუსეთში ცხოვრობს. თუმცა დოკუმენტებში მესაკუთრედ მითითებული პირი ტერიტორიასთან კავშირს უარყოფს. რეალურად ვინ არის პასუხისმგებელი უპატრონოდ მიტოვებულ ადგილზე გაურკვეველია. 27 აპრილიდან ქუთაისის ცენტრალური ბაზარი ახალი რეგულაციებით მუშაობს. ბაზრის დირექტორი ამბობს, რომ სურსათის უმნებლობის სამსახურის ყველა რეკომენდაცია მკაცრად დაცულია. სავალდებულო სოციალურმა დისტანციამ სავაჭრო დაწესებულებაში დაახლების რაოდენობა გაანახევრა. თუ პანდემიამდე პერიოდში ბაზარში დაახლოებით 500-მდე მოვაჭრე მუშაობდა, ამჯერად მათი რაოდენობა დაახლოებით 250-ში ადგენს. როგორც ოლეგ არღლიანი ამბობს, დღის მდგომარეობით ადმინისტრაციას სპეციალური დოკუმენტაციის მიღების თხოვნით 265 მოვაჭრე მიმართა, რათა მათ სახელმწიფოსგან დადგენილი ფინანსური კომპენსაციით ისარგებლონ. დღეს მდგომარეობით ყველა ის რეკომენდაცია სრულდება. დაცულია სოციალური დისტანცია, რეგულარულად ტარდება დეზინფექცია, მორეცხვითი სამუშაოები. მოვაჭრე პერსონალი აღჭურვილია პირბადეებითა და ერთჯერადი ხელთათმანებით და რაიმე ესეთი მნიშვნელოვანი დარღვევა არ ყოფილა. განცხადებით მოგმართა 265-მა მოიჯარემ და ეტაპობრივად მიმდინარეობს ცნობების გაცემა, რათა წარადგინონ შემდგომ ჯანდაცვის მათმა უნდა აკრიფონ შემდგომ ეს ჯანდაცვის სამინისტროს საიტზე და შესაბამისად მერე მოხდება კომპენსაციების გაცემა. რეგულაციები გარკვეულად შეზღუდა მათისა და ამას ემატება ტრანსპორტის პრობლემა. უმეტესობა მათგანი სარგებლობდა საზოგადოებრივი ტრანსპორტით, რომელიც მოგეხსენებათ, რომ ამ ეტაპამდე შეზღუდულია და შესაბამისად ელოდებიან ამ რეგულაციების შემსუბუქებას და ამის შემდგომ შეძლებენ განაახლონ მუშაობა. ხარაზოვის სკვერში პროგრამირებადი შადრევნის მოწყობისთვის სამუშაოები, რომელსაც შეპესე ჯორჯიან პლასტიკი ასრულებს, უკვე დაიწყო. კომპანიამ მარტის თვეში 354,599 ლარის ტენდერი მოიგო. აღსანიშნავია, რომ სამუშაოები ბევრად ადრე უნდა დაწყებულიყო, თუმცა პანდემიამ ვადები გადაწია, შესაბამისად ცვლილება ხელშეკრულებაშიც აისახა. პროგრამირებადი შადრევნის მოწყობის გარდა ხელშეკრულების მიხედვით კომპანიამ ადგილზე განათებებისა და სხვა ინფრასტრუქტურის განახლება უნდა უზრუნველყოს. შეპესე ჯორჯიან პლასტიკის ხელმძღვანელის გიორგი ნიკოლაძის თქმით, შადრევანი ანიმაციური და ფერადი იქნება წყლის გაფრქვევის სხვადასხვა ფუნქციით. კომპანიამ სამუშაოების 3 თვეში უნდა დაასრულოს. ხელშეკრულების გაფორმების პერიოდს დაემთხვა ეს პანდემიის პერიოდი, შესაბამისად მოხდა სამუშაოების ვადების დაწყების გადავადება რაც აისახა შესაბამისად ხელშეკრულებაში ცვლილების სახით. მოკლედ რომ მოგახსენოთ თვითონ უშუალო სამუშაოების შესახებ აღსანიშნავია ის, რომ ეს წარმოადგენს მშრალი ტიპის შადრევანს, განსხვავებით ღია ტიპის შადრევნისა. შადრევანი იქნება ანიმაციური ტიპის, რაც მოიცავს იმას, რომ ექნება სხვადასხვა ფერი და ექნება წყლის ჭავლის გაფრქვევის სხვადასხვა პოზიციები. სამუშაოები უნდა დასრულდეს 90 კალენდარულ დღეში, რაც სავსებით საკმარისია მიმდინარე სამუშაოების შესრულებისათვის. პროექტი მოიცავს ამავდროულად უშუალო ჩადრევნის მიმდებარე ტერიტორიის მოპირკეთებას, ანუ გულისხმობ უნდა მოხდეს არსებული ფილების დემონტაჟი, მათი დამუშავება, გაწმენდა და ისე უკვე ბეტონის ზედაპირზე დაგება. ასევე დაიგეგმება არსებულ სკვერში მიმდებარე დამონტაჟებული სკამების შეცვლა, სანაგვე ურნების შეცვლა და რაღაც ლამპიონების განათებების შესწორება. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ხარაზოვის სკვერში, ამ წუთის მდგომარეობით მიმდინარეობს სადემონტაჟო სამუშაოები. ამ სკვერში გათვალისწინებულია მშრალი შადრევნის მოწყობა თავისი ბილიკებით. ეს ითვალისწინებს იმას, რომ წყლის ამოფრქვევა და განათება იქნება სპეციალური პროგრამით უზრუნველყოფილი და ავტომატიზირებული. სამუშაოებს ასრულებს შეპესე ჯორჯია პლასტიკი. სამუშაოების ღირებულება შეადგენს 355,000 ლარს. სამუშაოები უნდა დასრულდეს 3 აგვისტოს.
წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ მუხიანში დავით ნიჟარაძემ მრავალწლიანი ხეხილის ბაღების გაშენება წელიწად ნახევრის წინ დაიწყო. ამჟამად 16 ჰექტარზე გაშენებულ მეურნეობაში ყოველდღიურად ათობით ადგილობრივია დასაქმებული, მოსავლის აღების დროს კი მათი რიცხვი იზრდება. ფარცხანაყანევში ცენტრალურ მაგისტრალზე გაშენებული სათევზე მეურნეობა შეპესე ოქროს ტბა 5 წელია არსებობს და ვითარდება. თევზჭერა, დასვენება და სპინინგი ამ ადგილის მთავარი დანიშნულებაა. წარმატებული მეურნეობები წყალტუბოს მერმა და მაჟორიტარმა დეპუტატმა მოინახულეს და არსებულ ვითარებას გაეცნენ. ვიმყოფებით წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ მუხიანში, ჩვენ ვართ სტუმრად დავით ნიჟარაძის ფართობში, სადაც სახელმწიფოს მხრიდან მოპოვებული აქვს გრანტი და შესაბამისად გაშენებული აქვს სხვადასხვა კულტურა, ეს არის როგორც კენკროვანი, ასე კურკოვანი ხეხილი. დავათვალიერეთ მუხიანის ინტენსიური ბაღები. ეს გახლავთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს კიდევ ერთი უნიკალური პროექტი. აქ არის გაშენებული ხეხილი სხვადასხვა ჯიში და მეურნეობა წლიდან წლამდე მაქსიმალურად ვითარდება. მისასალმებელია, რომ პანდემიის პირობებშიც კი ეს მეურნეობები, ეს ფერმერები აგრძელებენ თავიანთ სამუშაობას და ამარაგებენ ბაზრებს თავიანთი პროდუქტით. მუხიანი და ეს ასე რომ ვთქვათ, მესხეთი ფარსანაყანები ისეთი ადგილია, სადაც აი ეს ხეხილი თითქმის 10 დღით ადრე შემოდის ვიდრე სხვა სოფლებში. აქ ქვა უფრო მეტი მხურვალია, უფრო ადრე შემოდის და 10 დღით ადრე ბაზრის დაკავება ეს დიდი მნიშვნელობა აქვს. მოყავს მცირე ზომის თევზები, იყრება, შემდეგ ვზდით ამას და იყიდება ორგვარად. ესე ადამიანები მოდიან თევზაობენ, თევზაობის დროს მიყავთ, იჭერენ და იმ დროს მიყავთ თევზი და იმის გარდა კიდე აი აქ პატარა ის საცავები გვაქვს მოწყობილი, საიდანაც პირდაპირ იყიდება. აი ვისაც თევზაობა არ უნდა და ისე უნდა თევზი შეიძინოს, მოდის და იყიდულობს პირდაპირ თევზს. ქვეყანაში გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობის გამო ონლაინ მუშაობაზე გადავიდა აიბ ქალაქ ქუთაისის კულტურულ, სახელოვნებო, საგანმანათლებლო დაწესებულებათა გაერთიანება, რომლის დაქვემდებარებაშია მუსიკალური სკოლები, ფოლკლორის სასწავლებლები, ხელოვნების სკოლა და მოსწავლეთა სასახლე. აღნიშნული სასწავლებლების შესაძლებლობების შესაბამისად კვლავ ახორციელებენ ონლაინ რეჟიმში საქმიანობას. ამ ეტაპზე ფუნქციონირებს ბოტანიკური ბაღი, სადაც მსურველებს შესვლა მხოლოდ შესაბამისი წესების დაცვით შეეძლებათ. 1 ივლისიდან აქტიურად გააგრძელებენ მუშაობას ქალაქის მუზეუმები. ვეცადეთ, რომ ნაკლები დანაკარგით შეგვესრულებინა ის სამუშაოები, რაც გათვალისწინებული ჰქონდა პროგრამით, რაც გათვალისწინებული ჰქონდა თითოეულ სასწავლებელს. ეს არის მუსიკალური სკოლები, ფოლკლორის სასწავლებელი, ხელოვნების სკოლა და მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე, სადაც მიმდინარეობდა მეცადინეობის პროცესი. მუზეუმებს მივეცით მითითება, რომ და გალერეას, სამხატვრო გალერეას, რომ თავიანთი სპეციფიკიდან გამომდინარე ემუშავათ შემეცნებით მიმართულებით, თავიანთი მიმართულებით შემეცნებითი ხასიათის მასალა დაედოთ აგრეთვე Facebook ველზე. ბოტანიკური ბაღი სულ ახლა ხანს რამოდენიმე დღის წინ გავხსენით უკვე დამთვალიერებლისათვის, იმიტომ რომ ეს ღია სივრცე მოგახსენებათ და აქ შესაბამისი ზომები გათვალისწინებით მზადებით მუზეუმები უნდა მომაზადოთ უკვე იმისათვის რომ მიიღოს ვიზიტორები, იმიტომ რომ სადღაც ჩვენ ვარაუდობთ რომ 15 ივნისიდან უკვე და 1 ივლისიდან ალბათ მთელი მაქსიმალური ძალით უნდა ჩაერთონ მუზეუმები აქტიურად უკვე სამუშაო პროცესში. ახლა კი დღის ამბებში სტუმრის ბლოკის დროა. გასული წელი ნაყოფიერი იყო მესხიშვილის თეატრის მსახიობის ენდი ძიძავასთვის. მან ქალის როლის საუკეთესო შესრულებისთვის თეატრალური პრემია დურუჯი მიიღო, ასევე მთავარი როლი შეასრულა სპექტაკლში ჰეკაბე, რომელიც არაერთი პრიზის მფლობელი გახდა. პანდემიამ როგორც მთელი მსოფლიოს, ასევე მსახიობის გეგმებიც შეცვალა. გამარჯობა ქალბატონო ენდი, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით თქვენ და მივესალმებით ტელემაყურებელს. პირიქით უღმეს მადლობას გადაგიხდით იმისათვის, რომ აქტიურად
ხართ ჩართული ამ პროცესში და ვუსმენ თქვენს გადაცემებს და თქვენს სტუმრებს, ერთ-ერთ სტუმრად რომ მე მომიაზრეთ, უღრმესი მადლობა ამისათვის და გარდა ამისა, თქვენი გადაცემის საშუალებით მეძლევა იმის საშუალება, რომ მაყურებელი მეტ-ნაკლებად გავარკვიო არსებულ პრობლემებში, რომელიც დღეს თეატრებს ზოგადად საქართველოში კი არა, მთელ მსოფლიოში შეექმნა. ბატონო ენდი, როგორ შეცვალა პანდემიამ თქვენი გეგმები? იცი 2020 წელი აქტიურად დავიწყე, ვინაიდან ვითამაშე ამაკა კუკულავას პიესაში 13:06 ეს ორკაციანი პიესა იყო და ქალაქმა მოასწრო მეტ-ნაკლებად ნახვა ამ პიესის, ვინაიდან ეს ისეთი ფორმატით მიდიოდა და ისეთ ფორმაში, რომ არ მიეცა ბევრ მაყურებელს საშუალება ამ პიესის ნახვის, ვინაიდან სულ მცირე 60 კაციანი დარბაზი გქონდა. დავიწყეთ აქტიურად, მაგრამ რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო მეტი ამბიცია მქონდა ამ სეზონში, რომ გამეკეთებინა. დაგეგმილი კი არ მქონდა, როგორც ყოველთვის მე ამას არ ვგეგმავ, მაგრამ რაც თავისთავად მოდის. ამ პანდემიურ ვითარებაში მინდა გითხრათ, მე ვფიქრობ გაცილებით უფრო აქტიური გავხდი და გავხდი აქტიური იმიტომ, რომ გავაგრძელეთ აქტიურად სამაგისტრო ლექციების მოსმენა ჩემს ხელმძღვანელთან ერთად. მოგეხსენებათ რეჟისურას ვეუფლები მაგისტრატურის კუთხით ბატონ ალთანდელ ვარსიმაშვილთან და ძალიან ნაყოფიერი აღმოჩნდა სხვათა შორის ეს პირები, ოღონდ მართლა და რა თქმა უნდა დავიწყე უკვე სამაგისტრო პროგრამის სერიოზულ ნაწილზე მუშაობა, რასაც ქვია ექსპლიკაცია და კიდევ სხვა გეგმები მაქვს. აქედან გამომდინარე, ნამდვილად აი წერა ვფიქრობდი ამაზე მარტო საკუთარ თავთან როდესაც ვიყავი, რამდენად პირიქით, უფრო გავაქტიურდი. ცით მაქვს ჩართვები, ლექციები, აგერ ონლაინ ინტერვიუები და რაღაცა უფრო აქტიური ვარ ესე ვთქვათ, თეორიულად რა ბჭყალებში რომ ვთქვათ, პრაქტიკულად ვერ ვახორციელებ ამას, მაგრამ ჩემთვის მე ეს გამოვიყენე ეს პერიოდი შემეცნებისათვის. მინდა გითხრათ, ძალიან ბევრი ახალი რამე წავიკითხე, გავიგე, სპექტაკლები ვნახე, მიუხედავად იმისა, რომ მე აქტიურად დავძვები, ესე ვთქვათ, ინტერნეტ სივრცეში და ვცდილობ რომ ავიღო ინფორმაციები, მაგრამ ახლა უფრო გაცილებით გახსნილია მართლა სივრცე, ინტერნეტ სივრცე და ბევრი კარგი რაღაცის ნახვა შეიძლება და მაქსიმალურად ვცდილობ რომ ეს დრო არ ვიპასიურო და რაღაცა ჩემს თავს მოვუმატო რა. გადაეწყო დღეს თითქმის ყველა სფერო, მათ შორის თეატრიც. Facebook გვერდებზე არის სპექტაკლების ონლაინ ჩვენება, ტარდება ონლაინ გამოფენები, კონცერტები. თქვენ რა სიტყვით, თუ დაგვეხმარა ინტერნეტი ამ კუთხით, რამდენად შეძლო თეატრმა ამ შესაძლებლობების გამოყენება? ხო, მაგას ვფიქრობ, სწორედ აი მაგიტომ გითხარით, რომ ეს პანდემიურ ვითარებაში ჩემი ცხოვრება თვითიზოლაციაში, ესე ვთქვათ, ნამდვილად რაღაცა სასიკეთოდ წავიდა, იმიტომ რომ პირველი ონლაინ ჩარტო, როდესაც მქონდა, ცოტათი დავიღალე. იმიტომ რომ გაგიძლდა დრო და ემოციურად გადავიტვირთ ეთყობა, არ ვიცი, მაგრამ მეორე მესამე ჩართვიდან იმდენად სასიამოვნო პროცესია ეს. საყიდან გავუსვლელად ხვდები ადამიანებს, ვინც შენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და გარდა ამისა სასიამოვნო და სასარგებლო ერთად ხდება. შეხვედრები პლუს შემეცნება. ამიტომ თეატრებს რა თქმა უნდა ჰქონდათ ახლა შანსები და აქვთ იმისა, რომ რაღაც ახალი აჩვენოთ. ახალი და არა ძველი. ძველი შესაძლებელია აჩვენოს თეატრებმა და მე ვუყურებ თეატრის გვერდებს, აჩვენებენ, ეს არის მათი ისტორია, გნებავთ ცოტათი უკან წასული თუ არა და აი ახლინდელი ისტორია, მაგრამ იმის იქეთ კიდევ აფიშებსაც ვუყურებ თეატრებისას, ახალ პრინციპში არაფერს არ გვთავაზობს არც ერთი თეატრი და სულ ვფიქრობ ჩემთვის. აი ეხლა როდესაც შეიძლება გამოიყენო ეს მომენტი და იფიქრო და ბევრი იდეა
ონლაინ განახორციელო, რატომ არ აკეთებენ ამას და რატომ ვცდილობთ ერთი და იგივე ადგილზე ვიაროთ და ვკეპნოთ ერთი და იგივე ტერიტორია. ეს აწი აღარ იქნება. ძველი ყველაფერი რა თქმა უნდა ღირებულია და უნდა შევინახოთ და სათუთად მოვექცეთ, მაგრამ დრო დადგა იმისი, რომ სიახლეებს მოითხოვს ჩვენგან ეს დრო და იმ ხელა არის ინტერნეტში ეხლა მასალა, იმდენი მასალადეს თუ კი ერთ ადგილზე ნებისმიერმა თეატრმა იყო და იარა მაყურებელს დაკარგავს, ინტერესს დაკარგავს მაყურებლისას, იმიტომ რომ შევლენ და სხვადასხვა პლატფორმებზე საოცარი რაღაცების ნახვა შეუძლია, ვინც თეატრით მართლა დაინტერესებული. ამ ფონზე როგორ წარმოგიდგენიათ თეატრის უახლოესი მომავალი? აი თეატრის უახლოეს მომავალთან დაკავშირებით ძალიან ბევრი მეფიქრება და ეს და ამის წინა ჩართვაზე სხვა ტელევიზიასთან აღვნიშნე და ჩემთან ერთად რა თქმა უნდა ყველას ალბათ, მაგრამ არის რაღაც აქტიური ჯგუფი, რომელსაც მე ვუსმენ, აქვთ ესეთი პლატფორმა შექმნილი და კერძოდ ეს არის თეატრმცოდნე ლაშე ჩხარტიშვილის პროექტი თეატრი კარანტინში, ძალიან სასიამოვნო, სერიოზული, საინტერესო დისკუსიებით და თეატრის მომავალზე რაღაცა იკვეთება უკვე აი გუშინ მოусმინე, იმის წინ მოусმინე, რა თქმა უნდა, ახალი ხედვები და ეს პირველ რიგში ამ შემთხვევაში დისტანციური პლატფორმა იქნება. დისტანციური პლატფორმა ეს არ ნიშნავს ონლაინ სპექტაკლებს. ჩავწერეთ და ვაჩვენეთ, ეს არ არის. სხვა რაღაცებია მოსაფიქრებელი და აი გუშინ ახალგაზრდა ძალიან წარმატებულ კინოს არაფენ თეატრალურ რეჟისორს უსმენდი გათათავაძეს, რომელსაც თქვენ წარმოიდგინეთ უკვე მზად ქონია და 2015 წლიდან დაუწყია ციფრული თეატრის პროგრამაზე ფიქრი და მუშაობა და 3 სპექტაკლი აქვს უკვე ლამის გამზადებული, რომ ციფრულად გადაიღონ და უჩვენონ მაყურებელს. აი ეს დროა ახლა, აი უნდა ვიფიქროთ რაღაცა ახალ პლატფორმებზე, თორემ რეგულაციები ჯერ არ არის სამინისტროს მიერ გაცემული და მე მესმის რომელიც გაცემენ იმ დრო ელოდებიან ჯანმოს, მაგრამ ამასთან ერთად მე ვფიქრობ სამინისტრომ უნდა აუცილებლად სამხატვრო ხელმძღვანელები მინიმუმ თეატრების, მე ხა თეატრზე ვსაუბრობ, უნდა დაუძახოს და მათთან ერთად გაიარონ კონსულტაცია, იმიტომ რომ რეგულაციები, სავარაუდო რეგულაციები ჩემთვის აბსურდულია. აბსურდულია, იმიტომ რომ დაწესდება სავარაუდოდ კანონი, ესე ვთქვათ, რეჟისორებისათვის, რომლებიც იძულებულები იქნებიან ამ ბრჭყალებში 2-3 კაციანი პიესები დადგან და ამასთან ერთად დადგმის დროს გაითვალისწინონ დისტანცია 2 მეტრი. პარტნიორიდან პარტნიორამდე, ან პერსონაჟიდან პერსონაჟამდე. ჩემმა შვილმა მითხრა, დედა, აი სასიყვარულო სცენებს რანაირათო? როგორ ითამაშებთ დისტანციურად? ეს არის სიგიჟე, ამიტომ რა ვიცი, ველოდებით რეგულაციებს და მე დიდი იმედი მაქვს, რომ აუცილებლად სამინისტრო გაივლის კონსულტაციებს თეატრალებთან ამ დარგით, იმიტომ რომ ეხლა ზოგადად ხელოვნება ბევრ ამას მოიცავს, ვიცით ჩვენ ეს, მაგრამ გაცილებით ნაკლებია პრობლემა მხატვრებში, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ ინდივიდუალურად იმუშაონ, ხო? მუსიკოსებში, რომლებიც ინდივიდუალურად შეუძლიათ, რა თქმა უნდა, ხო, ორკესტრიც ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის. 2 მეტრი, აი როგორ ახლა პირველი ვიოლინო და მეორე ვიოლინო 2 მეტრი დისტანციით მართლა როგორ უნდა დაждდეს, ხო? უბრალოდ ამას წინათ ვისმენდი და ამონიტივდა ახლა ეს მაგალითი, მაგრამ აქაც იცით რა, მე ვარ პესიმისტი, თქო, ამის წინათ ვამბობდი და ეხლაც ვიმეორებ რა და ამ ძალიან პესიმისტი ვარ, ვინც მისდევს და ამ პესიმის ადამიანს იმხელა ოპტიმიზმი მაქვს ეხლა. მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად დაუბრუნდებით ჩვენ იმ ცხოვრების რეჟიმს, რასაც აქამდე მიჩვეულები ვიყავით რა. დროებითია ეს, მაგრამ არავინ არ ვიცით ეს დროებითი რამდენი ხანი გასტანს და ამიტომ მზად უნდა ვიყოთ ყველაფრის. დიდი მადლობა ქალბატონო ენდი გადაცემაში მონაწილეობისთვის, ყოველთვის სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა ნამდვილად. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენს კითხვებს პასუხობდა მესხიშვილის თეატრის მსახიობი ენდი ძიძავა.
პოლიციამ 1999 წელს დაბადებული პირი მამის კვლავების ბრალდებით ქუთაისში დააკავა. დანაშაული 13-დან 17 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ მყოფმა ბრალდებულმა მიმდინარე წლის 24 მაისს ქუთაისში თბილისის ქუჩაზე საკუთარ საცხოვრებელ სახლთან ურთიერთშელაპარაკებისას მამას ცივი არაღის გამოყენებით სხეულზე რამდენიმე ჭრილობა მიაყენა. დაჭრილი მამაკაცის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფმა კლინიკაში გადაიყვანა, თუმცა მიყენებული ჭრილობების შედეგად იგი საავადმყოფოში გარდაიცვალა. სამართალდამცავებმა ცხელკვალზე ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებებისას ბრალდებული მომხდარიდან რამდენიმე საათში ქუთაისში დააკავეს. გამოძიება ოჯახის წევრის მიმართ დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილ განზრახ კვლავების ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მე-11 პრიმა 119 მუხლის მეორე ნაწილის ვექვე პუნქტით მიმდინარეობს. ხუთი საცხოვრებელი სახლისა და ერთი სამჭედლოს გაქურდვის ბრალდებით ორი პირი დააკავა პოლიციამ ტყიბულში. წარსულში ქურდობისა და თაღლითობისთვის მრავალჯერ ნასამართლევი და ამჟამად პირობითი მჟავრის ქვეშ მყოფი ორი ბრალდებული ჩადენილ დანაშაულებს აღიარებს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულებმა ქალაქ ტყიბულში მიმდინარე წლის აპრილ-მაისში სხვადასხვა ქუჩაზე მოქალაქეთა კუთვნილი საცხოვრებელი სახლები და ერთი სამჭედლოს საამთრო გაქურდეს. პოლიციამ ნაქურდალი ნივთმტკიცება დამოიღო. ახლა კი ვნახოთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებული მასალა. საგანგებო მდგომარეობის გაუქმებისა და რიგი შეზღუდვების მოხსნის შემდეგ მუშაობა არაერთმა დაწესებულებამ განაახლა, რამაც საზოგადოებრივი ტრანსპორტის ამოქმედებაზე მოთხოვნა გაზარდა. საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეზღუდვის დატოვებას მთავრობა ვირუსის შეჩერების მოტივით პასუხობს. მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურის ინფორმაციით, საკოორდინაციო საბჭოს წევრებმა დღეს ტრანსპორტის საკითხზეც იმსჯელეს. აღნიშნული ნაბიჯები მოქალაქეების ჯანმრთელობისთვის, საფრთხეების მაქსიმალურად არიდებას და კორონავირუსთან ბრძოლის კუთხით მიღწეული პოზიტიური შედეგების შენარჩუნებას ემსახურება. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის უსაფრთხოდ და შეძლების დაგვარად მოკლე ვადაში აღდგენისთვის. ნათქვამია ინფორმაციაში. განსხვავებულად ფიქრობს ინფექციონისტთა ნაწილი. საჭირო რეკომენდაციების დაცვით ამ შეზღუდვების მოხსნაში ისინი პრობლემას ვერ ხედავენ. მაია ბუწაშვილს მიაჩნია, რომ სწორი მოქმედებით საზოგადოებრივი ტრანსპორტი კორონავირუსის გავრცელების სტატისტიკაზე გავლენას ვერ მოახდენს. მთავარი ამსავალი აქ ის არის, რომ რისკი არსებობს ახლაც და რისკი იქნება ერთ თვეშიც და ორ თვეშიც. ანუ როდესაც არ უნდა გადაიდგას ეს ნაბიჯი, რისკი მაინც შეიქმნება თუ წესებს არ დავიცავთ. ამიტომ დამატებით კიდევ რაღაც მოლოდინის რეჟიმში ყოფნა და ადამიანების დამატებით წვალება ტრანსპორტის გარეშე არ არის გამართლებული, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ. ახლა უკვე ლოდინი აღარაფერს არ ჩნდება, იმიტომ რომ შემთხვევების რაოდენობა ისედაც ძალიან ცოტაა, ერთეულია და ამაზე ნაკლები ჩვენ კარგ ხანს ვერ გვექნება. საქართველოს ევროპაში ერთადერთი ქვეყანაა, სადაც საზოგადოებრივ ტრანსპორტს მუშაობა არ განუახლებია. გვეუბნება ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე დავით მესხიშვილი. ქვეყანაში საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობა დაუყოვნებლივ უნდა აღდგეს ახალი წესებით და რეკომენდაციებით. დღეს მივიღეთ ის, რომ ვინც არის შეძლებული ფინანსურად, ის გადაადგილდება, ხოლო ვისაც არ აქვს ეს ფინანსური შესაძლებლობა, მათთვის მოძრაობა არის აკრძალული. რა შეიძლება იყოს ამაზე უფრო მეტად დისკრიმინაციული და ეკონომიკა ვერანაირად ვერ გაიღვიძებს თუ არ იქნება საზოგადოებრივი ტრანსპორტი, იმიტომ რომ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ მარკეტებში სადაც მუშაობს 500 ლარი, 600 ლარია ხელფასზე პერსონალი ან საწყობში ან ასე შემდეგ, ისინი ტაქსით ვერ ივლიან სამსახურში და პირველი წესი არის ის, რომ უნდა გაიზარდოს მაგალითად ავტობუსების რაოდენობა, თუნდაც იგივე დედაქალაქის შემთხვევაში და 500 რომ არის გახდეს 1500. საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენის მოთხოვნით 24 მაისს პეტიცია გამოჩნდა სოციალურ ქსელშიც. ავტორი მიუთითებს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის არარსებობის პირობებში იზღუდება გადაადგილების უფლება. როდის ამუშავდება ქვეყანაში საზოგადოებრივი ტრანსპორტი, როგორი ეპიდსიტუაცია არის რეკომენდებული აღნიშნულისთვის, კითხვაზე დაავადებათა კონტროლის ცენტრში არ გვიპასუხეს. საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება საგანგებო მდგომარეობის გამო 31 მარტიდანაა შეზღუდული. ქვეყანაში 15 ივნისს იხსნება შიდა ტურიზმი, 1 ივლისს კი საერთაშორისო ტურისტების მიღება იგეგმება. როგორ მოხდება ტურისტული ნაკადების მართვა საქალაქთაშორისო და მუნიციპალური ტრანსპორტის გარეშე, ასევე უცნობია.
Remdesivirs კორონავირუსის მკურნალობაზე გარდამტეხი გავლენა არ აქვს. ვკითხულობთ კვლევაში, რომელშიც კორონავირუსის მკურნალობაზე პრეპარატის გავლენაა შეფასებული. პლაცებოსთან შედარებით პრეპარატი მცირედი უპირატესობით ხასიათდება. წერია დოკუმენტში, რომელზეც 20-ზე მეტი სპეციალისტი მუშაობდა და 1000-ზე მეტ პაციენტზე მიმდინარეობდა დაკვირვება. კვლევა მიმდინარე წლის 22 მაისს მასაჩუსეტსის სამედიცინო საზოგადოების ავტორობით გამოქვეყნდა. ამავე კვლევის მიხედვით Remdesiviris გამოყენების შემთხვევაში პაციენტები 11 დღეში გამოჯამრთელდებიან. პლაცებოთი მკურნალობისას კი განკურნებას 4 დღით მეტი დასჭირდა. Remdesiviri ესეთი გარდამტეხი პრეპარატი როგორც ჩანს ვერ იქნება, თუმცა რა თქმა უნდა ამ პანდემიის პირობებში ნებისმიერი საშუალება, რომელიც გარკვეულად გააუმჯობესებს პაციენტების მდგომარეობას, ყველაფერი სასალმებელი და კარგია. ამ როლში შეიძლება იყოს Remdesivirიც, მაგრამ არა ის პრეპარატი, რომელიც რადიკალურად შეცვლის რაიმეს მაგალითად როგორც ეს გილეადის ცეჰეპატიტის წამლებმა გააკეთა, რომელიც იყო მართლაც გარდატეხა ცეჰეპატიტთან ბრძოლაში. COVID-19 პანდემიით გამოწვეული კრიზისის პირობებში კომპანიებში გაჩენილმა ეკონომიკურმა პრობლემებმა შესაძლოა ბიზნეს პარტნიორებს შორის გარკვეული დაპირისპირებები გამოიწვიოს, აღნიშნავს საქართველოს საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის საბჭოს წევრი სოფო ტყემალაძე. მისი თქმით, სწორედ ამიტომ დადგა საჭიროება შექმნილიყო პროექტი, რომელიც ბიზნეს პარტნიორებს შორის უთანხმოებასა და დავებს მოაგვარებდა. დისტანციური მედიაციისა და ფასილიტაციის მომსახურება. სამთვიანი საპილოტო პროექტი ყველა სახის ბიზნესისთვის არის ხელმისაწვდომი. რამდენიმე კომპანია რომელიც დაგვიკავშირდა, სხვადასხვა სამართლებრივ ურთიერთობას მოიცავდა. ერთი მხრივ შეიძლება იყოს საიჯარო ხელშეკრულებიდან გამომდინარე ვალდებულებების ადაპტაცია, გადახედვა იჯარის ქირასთან დაკავშირებული ურთიერთობა. მეორე შეიძლება იყოს ეს რაღაცა საკრედიტო ვალდებულებებიდან გამომდინარე. შესაძლოა და ძალიან დიდი ინტერესი იყოს სამშენებლო სექტორიდან, რომელთაც ასევე ჰქონდათ გამოწვევები. მედიატორის, ფასილიტატორის ჩართულობა გულისხმობს ეგრეთ წოდებული შუამავლის როლს. უფრო მეტად ეს არის რომ დაეხმაროს მხარებს რომ მათი მოლაპარაკება იყოს ეფექტიანი, პროდუქტიული, გამოსავალზე ორიენტირებული. პროექტის საპილოტო ფაზაში ევროკავშირი და UNDP დაფარავენ მედიაციისა თუ ფასილიტაციის ერთი დღის საფასურს, ხოლო საქართველოს საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრი გათავისუფლებს კომპანიებს ადმინისტრაციული ხარჯებისგან, შესაბამისად აღნიშნული მომსახურება უფასოა. განაცხადის ფორმის შევსება მსურველებს საქართველოს საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის ვებგვერდზე www.giac.gz-ზე შეუძლიათ. პირველი ქვეყანა, საიდანაც საქართველოს სტუმრებს ტურისტული სეზონის გახსნის შემდეგ მიიღებს ისრაელი იქნება. როგორი ეპიდსიტუაციაა ქვეყანაში და როგორ ებრძვის ისრაელი პანდემიას? შეკითხვებზე ისრაელის ელჩმა საქართველოში ექსკლუზიურად ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის გადაცემაში სათვალე ისაუბრა. ვორლდომეტრის სტატისტიკის მიხედვით ისრაელში კორონავირუსის დაახლოებით 17,000-მდე შემთხვევაა დაფიქსირებული, მათგან 14,000-ზე მეტი გამოჯამრთელებულია. ელჩის თქმით, მთავრობამ ადრეულ ეტაპზევე დააწესა მკაცრი შეზღუდვები, თუმცა აკრძალვა მანიფესტაციის შატარების უფლებაზე არ გავრცელებულა. კორონავირუსის მიუხედავად ქვეყანაში საზოგადოებრივი აქტივიზმი არ შეჩერებულა და დემონსტრაციები პანდემიის დროსაც გაიმართა. რანგიდორი აღნიშნავს, რომ დემონსტრაციების ჩატარების უფლება არის დემოკრატიის ბირთვის. სწორედ ამიტომ მის გაუქმებას პანდემიის დროსაც უზენაესმა სასამართლომ და მთავარმა პროკურორმა ხარი არ დაუჭირა. ეპიდემიის პიკის დროს დაწესებული იყო დემონსტრაციებში მონაწილე ადამიანების რაოდენობაზე შეზღუდვა, მაგრამ უზენაესმა სასამართლომ და გენერალურმა პროკურორმა დაადგინეს, რომ დემონსტრაციების ჩატარების უფლება არის დემოკრატიის ბირთვი და ეს ღირებულება პანდემიის დროსაც კი არ უნდა გაუქმდეს. შესაძლოა მცირედი შეზღუდვები დაწესდეს, მაგრამ არა მთლიანად გაუქმდეს. ისრაელი წინაა COVID-19-თან ბრძოლაში. უპირველეს ყოვლისა პრევენციის, მეორე დიაგნოსტიკისა და მესამე ეფექტური ვაქცინის შემუშავების გამო. ამ ეპიდემიამ ბიძგი მისცა სამეცნიერო და ტექნოლოგიურ კვლევებს ისრაელში და ამ დროს ჩატარებულ კვლევების შედეგებით ბევრი ინდუსტრია მიიღებს ბენეფიტს. ისრაელში ეკონომიკის ფუნქციონირება ორ თვეზე მეტია შეწყვეტილია, თუმცა ქვეყნის ეკონომიკა მოულოდნელ კრიზისებთან გამკლავებას შეჩვეულია, აღნიშნა რანგიდორმა. ელჩის თქმით, ისრაელს პანდემიასთან გამკლავებაში ეკონომიკური პროცესების ინოვაციური, მაღალტექნოლოგიური მიმართულებებით ბიზნეს წარმოება დაეხმარა.
26 მაისის აღსანიშნავი მასშტაბური ღონისძიებები წელს არ გაიმართება. დიდებისა თუ პატარებისთვის გასართობის სხვადასხვა აქტივობა 26 მაისის გამო ჩაკეტილი რუსთაველის გამზირის საერთო სახალხო ზეიმი. ყველა ეს ღონისძიება წელს ხალხმრავლობის თავიდან აცილების მიზნით გაუქმდა. როგორც პრემიერ-მინისტრის პრესპიკერმა ირაკლი ჩიქოვანმა განაცხადა, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს სახელმწიფო უწყებები მხოლოდ მცირე მასშტაბიანი ღონისძიებებით აღნიშნავენ. საქართველოს მთავრობა თავდაცვის ძალებთან ერთად 26 მაისს ვაზიანის მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის ბაზაზე აღნიშნავს. 26 მაისს რუსეთის იმპერიისაგან ქვეყნის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის თარიღზე საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი ირაკლი ხვადაგიანი გვესაუბრა. კონტაქტის შემცირება ერთი მხრივი პრობლემები შექმნა, მაგრამ ახალი შესაძლებლობები გააჩინა. რა თქმა უნდა, ამ თარიღის აღნიშვნისთვის ასევე შესაძლებელი არის, რომ სადაც ფიზიკურად ვერ ხერხდება გარკვეული ღონისძიების ჩატარება, პირიქით ანუ ეს ვირტუალური სივრცე გაცილებით მეტი ადამიანთან მიცდომის სათვალობის საშუალებას გვაძლევს და ყვალინდელ დღეს ხდებით ონლაინ სემინარით გახსენებით პირველ რესპუბლიკის 26 მაისს ფუძმდება, იბადება საქართველოს თანამედროვე სახელმწიფო. ეს იყო ერთ-ერთი ძალიან გაბედული და წარმატებული ნაბიჯი იმდროინდელ სამყაროში. ჩრდილო-დასავლეთიდან შემოსული ციკლონის გამო დასავლეთში ტემპერატურა მკვეთრად დაიკლო და ნალექი გამოიწვია. სინოპტიკოსები ამ ინდის გაუმჯობესებას 26 მაისიდან ვარაუდობენ. ტემპერატურა მომდევნო დღეებში 26-დან 33 გრადუსამდე აიწევს, თუმცა მაისის ბოლო რიცხვებში კვლავ ტემპერატურის კლება და წვიმაა მოსალოდნელი. მრავალწლიანი დაკვირვების მიხედვით მაისი თბილი და მშრალი თვია, თუმცა წელს ჯვრილი და ნალექიანია. ხვალიდან ამინდი გამოკეთდება, ტემპერატურა 26 გრადუსამდე აიწევს დღის ტემპერატურა. შემდეგ ტემპერატურების ზრდა ისევ გაგრძელდება, ოღონდ ოთხშაბათს შესაძლებელია ქარის გაძლიერება, აღმოსავლეთის პროცესი შემოდის. მაქსიმალური ტემპერატურა ამ დღეში გველოდება 5 შაბათს, ეს იქნება დაახლოებით 33 გრადუსი დღის. შესაბამისად აიწევს ღამის ტემპერატურებიც ამ დღეებში 17 გრადუსამდე. შემდეგ 29-30-ში შესაძლებელია ტემპერატურის უმნიშვნელო დაკლება 26-27 გრადუსამდე და შესაძლებელია ესეც წვიმა იყოს, მოსალოდნელია. მაისი შედარებით გრილია და ნალექიანი, იმიტომ რომ მრავალწლიური ინტერვალში მაისი ყველაზე ნაკლებ ნალექიანი თვე არის. მრავალწლიურში, მაგრამ ცალკეული წლები არის, როდესაც მაისიც გრილი და ნოტიო. გამოშვების ბოლოს ნახოთ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი. მიმართავ მაყურებელს შეგიძლიათ COVID-19-თან დაკავშირებით თქვენთვის საინტერესო კითხვები და თემები მოგვაწოდოთ ტელეკომპანია რიონის Facebook გვერდზე. ასეთ იყო ამ დროისთვის განვითარებული ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლეები, რომელიც დღის ამბების შემოქმედებით გუნდთან ერთად მე გეგი ნემსიწვერიძემ გაგაცანით. დეტალურად კი ჩვენს ინფორმაციებს გაეცნობით რიონის Facebook და web გვერდზე. დროებით რემშტევებით.